გაიმარჯვებთ, მაგაცია. ეფენდი დამეხმარე, 20 დეცით რა იქნება დამეხმარე რა. რა დაგეხმარო გოგო, შენ მართლა ეფენდი ხო არ გონი ვარ მე? ჩემი გაჭირვება მაგ კაცო, დედა რა ვნახე? რა იყო ხალხო შიგნით? ეს რა ხდება შიგნით კაცო? კიდე კაი რო არ უშვებენ აქ თურქ-სელჩუკების გარდა არავის. კიდე კაი, ნამდვილად ფსიქოტროპიკული დარტყმა მივიღე ღეუბნებით. ეს რა ყოფილი ნამდვილი დისკრედიტაციაობაა ქართველ ქალებზე, მინდა აღვნიშნო. დისკრედიტაციაობა, დედა გავგიჟდი მოქალაქე თქვენ. ქართველი ხო ხარ? გავგიჟდი რა ხდება კაცო ეს? შიგნით ვიყავი შესული. ჩემთვის ვიდექი ბარის სტოიკაში. დარბიან ეს ტიტლიკან გოგოები, ეს ტანგო ტრუსიკები აცვიათ და ტრიალობენ ამ სანტექნიკის მილზე. ხო და მოვარდა ერთი ტიტველი გოგო, შემოიგლიჯა ეს ბუღალტერი. ტანზე და სულ ძუძუები მირტყა თავში ოთხჯერ განვიცადე ორ განიღმა. გავგიჟდი კაცი, მე აქ გამჩერებელი აღარ ფეხს აღარ დავადგამ ამ ადგილას..